არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი თაობა, ახალი ინიციატივა ადგილობრივ არჩევნებზე ხმებს პარალელურ რეჟიმში დაითვლის. ორგანიზაციას საკუთარი წარმომადგენლები თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში ეყოლება და პირველად შედეგებს 30 მაის 11 საათიდან გამოაქვეყნებს. Შეიძლება მაქსიმალურად გამჭვირვალეთ ყველა საჩვენო სუბიექტი წარმომადგენელს შეიძლება დააკვირდეს პროცესს თუ როგორ მიმდინარეობს ხმების პარალელური დათვლა. ხმების პარალელური დათვლის შედეგები იქნება ოფიციალური ოქმების საფუძველზე, როგორც კი იქნება ოფიციალური ოქმები მიღებული საუბნო საჩვენო კომისიების მიერ, ის დაუყოვნებლივ აისახება ჩვენს მონაცემთა ბაზაში. В данном случае это будет ხმების პარალელური გადათვლა ხმების გადამოწმების ყველაზე ზუსტი მეთოდია. Ის ეგზისპოლისგან განსხვავებით საშუალებას გვაძლევს შედეგები უკეთესად გადავამოწმოთ. ხმების პარალელურად გადათვლის დროს ცდომილება 1%-ამდეა. ეს მეთოდი რამდენიმე ქვეყანაში უკვე წარმატებით გამოიყენება. Საარჩევნო მედია ცენტრში გაერთიანებულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა 2010 წლის 30 მაისის წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგის შედეგები წარადგინეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია წინა საარჩევნო პერიოდს დანიშნვის დღიდან აკვირდებიან. Არასამთავრობოების განცხადებით ეს არჩევნები საქართველოს ხელისუფლებისა და მისი პოლიტიკური სპექტრისთვის დემოკრატიული პრინციპებისადმი ერთგულების ტესტი იქნება. Იყო დადებითი ცვლილებებიც ისეთი როგორიც მაგალითად გასაჩივრების ვადის 1-დან 2 დღემდე გაზრდას გულისხმობს, ასევე საარჩევნო ქვედადონის საარჩევნო ადმინისტრაციაში მდივნების დანიშნა განხორციელდა ოპოზიციური პარტიების მხრიდან, მათი წარმომადგენლები დაინიშნენ, რაც ნამდვილად დადებითია. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მუშაობა უნდა შეფასდეს გარკვეულწილად დადებითად, ვინაიდანმა დიდი სამუშაო გასწიეს ამ მრჩევლების ინფორმირებულობასთან დაკავშირებით, საარჩევნო სიებზე მუშაობასთან დაკავშირებით, მაგრამ რაც შეეხება დარღვევებზე რეაგირებას, სამწუხაროდ მათ დაიკავეს ძალიან პასიური პოზიცია, როდესაც ისინი ელოდებოდნენ განცხადებებს და საჩივრებს პოლიტიკური პარტიებიდან და არასამთავრობო ორგანიზაციებიდან და თავად არ რეაგირებდნენ იმ ფაქტებზე, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ მათ ყურამდეც მიდიოდა. წინა საარჩევნო პერიოდში საკმაოდ ბევრი დარღვევა აღინიშნა. ძირითადად ეს დარღვევები ეხებოდა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას წინა საარჩევნო კამპანიის მიზნებისათვის, ასევე დაშინებისა და ზეწოლის ფაქტებს, როგორც პოლიტიკურ პარტიების, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მისამართით, ასევე ამომრჩევლების მისამართით. Ფანგურებ მაესტროს ახალ ამბებს 6 საათზე. რუსული მედია ვანო მერაბიშვილის კიდევ ერთ ინტერვიუს ავრცელებს. რადიო ეხო მოსკვისთან საუბარში საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ რუსეთი საქართველოსში და პოლიტიკურ პროცესებში უკვე ჩაერია. მისი თქმით, საქართველოსში მუდმივად აქტიურად მუშაობენ რუსული სპეცსამსახურები. ვანო მერაბიშვილმა არჩევნების შემდგომ მოსალოდნელ არეულობაზეც ისაუბრა. ის ამბობს, რომ რეგიონში ამჟამად საქართველოზე უფრო მშვიდი ქვეყანა არ არსებობს და გამორიცხავს 30 მაისის არჩევნებზე არეულობას. რადიო ეხო მოსკვის კორესპონდენტმა მერაბიშვილ საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრის ირაკლი ოგრუაშვილის მიერ მაესტროს ეთერში გაკეთებული განცხადების კომენტირებაც თხოვა, რომლის მიხედვითაც მერაბიშვილი, სააკაშვილი და ბოკერია 2012 წლის შემდეგაც არ დათმობენ ძალაუფლებას. ოგრუაშვილის განცხადების კომენტირება არასერიოზულია, რადგან ის არასერიოზული ადამიანია, განაცხადა რადიო ეხო მოსკვისთან ინტერვიუში ვანო მერაბიშვილმა. განცხადება, რომელზეც ვანო მერაბიშვილი რადიო ეხო მოსკვისთან ინტერვიუში საუბრობდა, ირაკლი ოქრუაშვილმა მაესტროს ეთერში გააკეთა. პარიში მყოფი თავდაცვის ყოფილი მინისტრი გადაცემა პირდაპირი საუბრების სტუმარი იყო. ეს ხელისუფლებას პრობლემები აქვს გულავასთან, მას დაპირისპირება აქვს მერაბიშვილთან და სააკაშვილთან. ეს იყო სპეციალურად შეთხზული, მოგონილი იმისათვის, რომ ადამიანები თუნდაც დარჩათ ჩვენ საზოგადოებაში გულუბრყვილო და ეჯერებინათ, რომ ამ ადამიანს აქვს განსხვავებული ხედვა, განსხვავებული მდგომარეობა, განსხვავებული სტატუსი, ვიდრე მაგალითად იმ ნეგატივებს, რაც არის სააკაშვილი, ბოკერია, მერაბიშვილი. რეალურად გუნდი არის ერთი, ეს გუნდი არის გულხელდაკრეფილი და დღეს არ იბრძვის მხოლოდ თბილისის არჩევნების, თბილისში არჩევნების მოსაგებად ან ნებისმიერ რა თქმა უნდა რეგიონში. ამ არჩევნებს აქვს ერთი განსხვავებული და საკმაოდ საინტერესო მახასიათებელი. ეს არის წინასწარი რეპეტიცია იმაზე, როგორ მოხდება სააკაშვილის ჩანაცვლება სხვისით, ანუ ახალი სააკაშვილის მოყვანა საქართველოში. ბუნებრივია, სააკაშვილი არ ფიქრობს ხელისუფლებიდან წასვლას. სააკაშვილი დარჩება თავისი გავლენით და თავისი უსაფრთხოების გარანტიებით, თავისი ბერკეტებით, როგორც საფინანსო, ისე არასაფინანსო ინსტრუმენტებზე, სადღაც გვერდით პროცესებს მიღმა. ჭალებში ავიღოთ პენსიაზე გასული, მაგრამ ქვეყნის მართვას, სიტუაციის მართვას გააგრძელებს ის გუნდი, რომელიც აქამდე აკეთებდა ამას, როდესაც სააკაშვილი სხვადასხვა ადგილებში ისვენებდა ხოლმე და თეობით არ იყო ქვეყანაში.
Stichie Kahechi, Zlierma Setwam, da Karishalma, Tela, Israel, Izram, Denimes, Sopeli, da Azarala. Setul Shedegat, Tliena, Gana, Gurda, Musava, Lisoplepsi, Lisis, Hevsada, Nasaklarsi. Karishalma, e electrogadam, semihazebi, da Aziana, Rizgamus, Musaklauba, Sandrum, de armie, o deba electroenergia. Stichie Shedegat, Mika, Nebuzara, specialuri, comisia ITUS. Tanasorobis Institutul Mozraubar Atom de Ahalgazr de Conservator, Rebit Telecompanie Caucasia și Mohtari Incident din Zrozdaka, Vibulta Gatavius Plebasit Hoven. Sinagam de Cemtro și Arcia Vizdat, Rebitim Ukrebienda, Amestanovi Solidarova Suchadeben Telecompanie Caucasia. Gadacem barier și Mohtari Incident din Zrozdaka, Vibulta Zramdeni Metris Intav de Psidautga, Tbilisis Merobis candidati Suiad Ziziguri. Organizația Big Vot, Shuit Mais, Telecompania Caucasia, Setași, Gadacema Barielis, Solobis, Mohtan Zaladobri, Pax. Da, Solidaroba Suchadeb Telecompania Caucasia. Magra Makweuna Agnișot, Rom Mohtan Zaladobari, Sahent Ipoutrebis, Schwadas Hara Samtaroba, Organizația Bis, Casa Kutrebit, Havi Suplebis, Institutis da Ilia Ceaucavazis, Universitetis, Henzhonelobis Hridan, Slebis Gamalubași, Mindinare, Religiul Shuhlis, da, Extremizis, Kahuzebis Shedegi. Batoni Teuzadze, aris ziritad damnashave am provokatsiis, religiuri shughlis da ekstremizmis gaghvebis. Amdenad chven movitkhovt kategorilad gantavisublebulitnan akhalgazdebi, zinaagdeg shemtkhovashi movitkhovt am universitets rektoris dasjas da dapatimrebas, imisatsvas rata samartlianoba iqo samartliani. Telekompania Kaukasiashi mokhtar incidentis dos ukanono dapatimres ertiani akhalgazduri mozdraobi tsinis tavshdomare Shota Abkhaidze. Mozdraobis liderebi Rati Maisuradze da Georgi Gabedava. Agretve sakhalkho martvaendebuli mozdraobis ert-ert lideri Levan Chachua, martvaendebuli shogalta kavshiris tsevrebi Avtandur Zumbadze, Georgi Gurchiani, Zviad Bliadze da David Chalamberidze. Ertiani akhalgazduri mozdraoba tsin uakhloes khanebshi gaaktivdeba da daiqebs sheurigebel bzolas ukanono patimrobashi qopi mozdraobis tsevrebis gasatavsuklebas. Jurnalistul Kaushir Objektivist Eurobi de Kartuli Arasamtaurobo organizația Bis Armumat Gelebi Belgia și Imhotebune. S-a dat smat Kartul jurnalista Mir Bolu Periochim Zadebuli Sagamodzebo filme Bischoene Bamuatsvas. Objektivist Helmzvaneli Irma Inashvili Atskhadebsrom, Chonebis Datsrebam de Sakartulo Sailchos Armumat Gelebma Belgia și filme Bischoene Bischashlas Sades. Kerzot Kino Chone Baze Mitsuel Stumrebs Sailchos Armumat Gelebma Mokle Teksturi Shetrobinebebi Daugzamles, S-a dat Satrobinebnen Rom, Honicieba Ruseti Sailchos Mieri Organizebuli da Honicieba baze armii sulicnen. Preskonferenția ze inașilma jurnalistebs video masalat tsarudina. Ჩვენება გამართებოდა დაახლოებით 2 საათი თეატრი გავცელდა ქართული დიასპორაში და საერთაშორისო ორგანიზაციებში ქართული საკონსულოს და ქართული დიასპორის სახელით ასე ვთქვათ ხელსაწერენ ეს ადამიანები SMS-ი მობილური ტელეფონით მესიჯი სადაც ეწერა მე მინდა ციტირება მოვახდინო კონკრეტულად დღეს 13 საათიდან 19 საათამდე სასტუმრო ქრომ პლაზაში დაგეგმილია საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ღონისძიება რომელიც ორგანიზებულია რუსეთის საელჩოს მიერ და გთხოვთ მონაწილეობა არ მიიღოთ დაგეგმილ ღონისძიებაში და ხელს აწერენ საქართველოს საკონსულოსა და ქართული დიასპორის სახელით მაია ბართაია ჩვენ ვითხოვთ ქალბატონი ელჩის და კონსულის მიერ სასწრაფოდ მოხდეს კონკრეტული ფაქტების წარმოდგენა თუ რის საფუძველზე მოხდა ჩვენი მოხსენიება ანტიქართულ ძალად და ჩვენი ღონისძიების მოხსენიება საქართველოს წინააღმდეგ მიმართულ აქციად თუ უახლოეს ორ დღეში ბელგიაში საქართველოს საელჩოსა და საკონსულოს მხრიდან არ მოხდება ამ კონკრეტული მასალების წარმოდგენა, მაშინ ჩვენ მივმართავთ სასამართლოს და პატივის ღირსებისა და საქმიანი რეპუტაციის შელახვისათვის შევიტანთ სარჩელს ბრიუსელში საქართველოს ელჩის, პირადად ელჩის და კონსულის წინააღმდეგ. ჩვენ ჩამოვედით ჟურნალისტები, ვაჩვენეთ ფილმები და თქვენ დაგწამეთ წინ იმაში, რომ საქართველოს წინააღმდეგ მიმართულ ფაქტები და არგუმენტები ამისი თუდა. ამასთან დაკავშირებით შეგა უცხოთ Ce am făcut? Să-l ceasă, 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 să-l ce